პირველში დავიწყე ფიქრიდან რომ აკადემიას მიულობ საო ჩემპიონატის მოგებით დაწყებას, ძალიან კარგად მომზადებული იყო პირველი თამაშის გუნდი. გვაჯობა, შეტევაში გვაჯობა, დაცვაში გვაჯობა, ერთ სიტყვით ყველაფერში დაგვჯობნა მოწინააღმდეგებთან, დამსახურებულად მოიპოვეს გამარჯობა და ულოცავ წარმატებას ვუსურებ. ყოჩებს რაც შეეხება ჩემპიონატის დაწყების წინ აღნიშნემენ, რომ წლევანდელი სეზონი ყოჩებისთვის განსაკუთრებით განსხვავებული იქნება, იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან ბევრი ახალგაზრდა მოთამაშე დავიმატეთ, გუნდის ლიდერები წავიდნენ გუნდიდან, აქედან გამომდინარე ბალანსია საჭირო, ვფიქრობ, დრო არის საჭირო ახალგაზრდა მოთამაშეებისთვის გამოცდილების მიღება, წნეხის ქვეშ გამოცდა და საკუთარი თავის და მიზანი, რა თქმა უნდა, ყოჩებისთვის ისევ დარჩება პლეიოფში მოხვედრა და შემდგომ მაღალსაფეხურებზე ბრძოლა. ვფიქრობ, დრო არის იმისთვის, დღეს პირველი თამაში იყო და მეორე წრისთვის დაბალანსდება გუნდი და ნორმალურ თამაშს შევძლებთ რომ ვანახოთ. დიდი მადლობა პირველ რიგში მინდა მოუხადო ყოჩებს ესეთი ხისეული თამაშისთვის. რაღაც უფრო დალაგებულები ვიყავით ალბათ და იმდომაც მოვიგეთ თამაში. მიზანი იქნება 6-ეულში შესვლა აუცილებლად. ბევრი შარშან სეზონზე ბევრი ახალგაზრდა მოთამაშე იყო გამოუცდელი, შარშან მიიღეს გამოცდილება და ალბათ ჩვენ სათმეს რევანდელ სეზონში ვიტყვი და 6-ეულში შევარდ.
გაჩერეთ, რომ Thank you.